საგიჟეთ მე ესეთი ნაკადი რა მოდი არა ხო ძალიან ბევრი ხალხი აჩერებს პირველად ხოლმე მაგრამ მე ესეთი პირველად ისე ვინ მოიგებს ნეტა ვინ მოიგებს ახლა მე ვისაც მივეცი ხმა ის მოიგებს ალბათ რა იცი კაცო მოიგებს კაცო კაი საიდან იცი მითხარი ახლა რა იცი რო ეგ მოიგებს კაცო 1218 პირველად ჩემი ხელი ჩავყარე და სულ არის 250 მომჩევე და აუ რა მაგარი გოგოა რა მაგარი ტანია აქ აუ რა მაგარ ვიძია რა შევი კაცო შენ ვაკვირდები მე დამკვირებელი ვარ და არჩევნებს ვაკვირდები მე რა საკვირდები საჩვენო ყუთნა დააკვირდი მაგრამ აა მართალი ხარ აუ რა მაგარი შეკრული ყუთია აუ რა მაგარი შუშები აქ რა გამარჯობა გოგონა გესალმებით ყველას გამარჯობა ლოცავთა ჩენების დღეს მადლობთ თქვენს კომბარათელი რატო არა სიაში? კომბარათელი ვინ არის? მე ვარ კომბარათელი და რატომ არ ვარ სიაში? მე რე მიცვალებულების სიაში რო ეძებ შენ თავს, ეგ არის ოცხნების. აა. ნუ რა მნიშვნელობა აქვს 70-მიათე ვარ და მახსოვს შენი ნომერი და აი დაგასხავთ. და გაკვირდებით ყველას. მარცხენა მომიზი, მარცხენა. აა ესაა მარცხენა. ბიატა. აი რა. დიდი მადლობა. ე არა მინდა შეხვიდეთ. არ შევარ, რაც აღარ შემოხაზა უცბად და მე ვარ გასწენ და მე ვარ გასწენ. გასწავლე ბოდიში ხო მახო და ვიცი კიდე არჩენებს ვარ მე უკვე მოვედი შენ რა შევი ა ვეღარ მოდი ხარ რასლაბა კი არა მაგაზე როგორ გეტყვი ვარ აგა შემოგიხაზავ და ახლა დავი თავიცი ვის ასაზლა მურთაზი რა შევა მურთაზი ბიძაჩემი ხა ახმელიაზეა, თელი ცხოვრება ახმელიაზეა. მე ვაკვირდები ყველაფერს არინერვი. არა, პრობლემა, კაცო, მურთაზი არ ვიცი, ვისაძლევს მურთაზი ხმას მე თუ რა. მურთაზი. რა აზია? რა მურთაზი, კაცო, ის თუ ვერ მოდის. მაგრამ ჩემი როგორ არა, მაგული, ჰა? და მაგული. და მაგული, კაცო, ეხა რა. და მაგული, და მაგული. რა შეიძლება ხვის ნაცლად ხვის მიცე. რა გინაში, ბატონო, ბოდიში, ბოდიში, აა, დავა. მაგრამ მაგულის მაგულია, ვერ ჩამოდის მაგული და რა სიშა. მაგული ხვის ნაცვლად არ შეიძლება ხმის მიცემა. ვინა სხვა კაცო, ჩემი სისხლი, ხორცი, მამიდა. გადი აქეთ რა კაცო. ძალიან ცოტ მიბძანდით რა. აქეთ არა, იქეთ. აი, მიბძანდით რა. მე ხო მაგრათ ვაკვირდები. მაგრა აკვირდები შენ. ერთ-ერთი მეგობარი. მარკირება, ბიულეტენები რა ვიცი. მარკირება თუ შენ იწამე. რამდე სად გაუკეთე მარკირება მოიცეთ თქვენც ესე დადექით აბა მარკირება გაუკეთე ხო გაუკეთე ნო მოიცეთ აბა არა მაინც რა საჩელი ანასენი და ბიულეტენი აიღოთ ან რაღაცა აიღოთ რა კაის კი აკეთებინა რა ვიცი ესე კაცრავად უკაცრავად არ შეძლებს დედა ჩემი სიკვდილი არ შეიძლება აქა ესეთი რაღაცების გაკეთება დადი კაცო როგორ შეიძლება დატოვე თუბანი ეს არის ზეწოლა კარბატონო რა ზეწოლა არის რა ზეწოლა არის აბა რა რა ზეწოლა თავისუფალ კოცნაობაზე არის ზეწოლა ეს და არ შეიძლება მე ხა წავალ 55 უბანზე იქ ბიზა ჩემი არის ვაფშე გლავნი რა ხო და რა გინდა ისქელი წადი იქ კოცნაობებს თავს გამარჯობა ხალხნა ხალხნა მართალი ყოფილა მელანი გაქრა ხალხო მელანი გაქრა ამწუთა შემოვხაზე და მელანი გაქრა ხალხო ჩათოცი მელანი გაქრა რა გამყინებს კაცო არ წერდა ის პასტა ეტყობა აი და სხვა პასტა და შედი თავი და შემოხაზე შედი ეს სამხელა ამბავი აფრეხე უკაცრავა რამშელამბავი აფეხე ბოდი ბიულეტენები ბიულეტენები ახალახალი შემოხაზულები გამარჯობა გენაცვალე შემოხაზულები ბიულეტენები მინდა რა ერთი რა კი ბატონო ორი მომეცით ცარიელი ბიულეტენი ორი ცარიელი ცარიელი ბიულეტენი მომეცით აა კიდე რა გდება ხუთი ცალი მომეცით ხუთიანი რომელიც არის შემოხაზული ეს ორი ცარიელი ხუთი ცალი და კიდე რა გნებო და 41 რო არის შემოხაზული ეგ 10 იყოს 10 ცალი ფაიმე ჩემი 11 იყოს 11 დედა ჩემი სიკვდილი აღარ დამრჩენია 51-ები ესე იგი გავიდა ლიწინიცინით და სულ 51-ები დაიტაცეს კა ხო ვინმეს არ ეკნება რომ ნეტამ ცოდუნდა ხო უფრო მეც წამალ ერთი დოდოსთან შეიძლება იმას ხოლმე შემორჩენა არც იმას არ ამბობს იმასაც საციაობა იყო იმასთან საუბრობა ტელეფონი მაგ გავრეგო დოდო დაიდა ფენარი ნერვიულო ქარაფერზე მე ყველაფერს უყურე რაღაცები ფაიმე გამარჯობა გენაცვალე
მოგძანდით მიიღეთ არჩევნებში მონაწილეობა. მარკირება. მარკირება თუ შეიძლება. დიახ, რას რას ბრძანებთ უკაცრავად? მარკირება უნდა მიიღეთ. მარკირება, ანუ ეს მაპკუროთ, გულისხმობთ? დიახ. არა, დიდი მადლობა. ჩემი პარფიუმი თუ არ მოსულე უკაცრავად, არ არის პრობლემა. თუ თითზეა, აუცილებელი თითებიც. მომეცით. ორი შევამოწმო რა. დიახ. მომეცით თითი. რა გნებავთ? თითი. ცერა თითი მას ხოლმე ერთი ცერა. დიახ, ასე ნახულობთ უკაცრავად. აი ეს ცერა ნახეთ, ესე ცერა. დიახ. არა, თქვენ ვერ მიცემთ ხმას. რატო? ნამყოფი ხართ უკვე არჩევნებზე. ბატონო? ნამყოფი ხართ არჩევნებზე. ნამყოფი ვარ, რა? კი, კი, სიხე არის აშკარად. ნამყოფი ვარ, შემოკარგო, რა თქმა უნდა, მე 18 წელს ახალგაზრდას გავარო, პირველად ვიყო არჩევნებზე. ანუ? ა მიცემული მაქვს, ხომ მე წინ არჩევნებზე ვიყავი, 4 წლის წინ ვიყავი და ეს თობა ხელის და გადაბანა რომ ვერ მოვასწარი, გაიგეთ? ხოდა. იცით რა, რატო? ორი ზემეთი ხوار მომდის, მაგრამ რა ზემეთი? ზემეთი გაცა რა, გადი რა, გადი რა, ეს რა. აი, კარგი, ერთ სას დავაბრუნებ ეხლავე. გადი ეხლა. გადი ეხლა. არა, მე დამღურებელი რა ხარ ეხლა? გადი ეხლა. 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 ზემხავს ყველაფერი აქ. გადი მეთქი. გადი რა ეს? აი, რამდენი ბიჟი გადარეული დადეს. აბა რა გონიათ აქ. უნდათ ესე გარჩე. არჩევნების ის. რა იგონი. შემოდი ყველა და მიიღე ქონაწილეობა რა. პოტენციურ მარიონეტებს ვახლა ვარ. აბა რა ხდება ერთი? მარკირება. რა ახალი ის მოიგონეთ სიბინძურე? ეს რა ხდება? წამლავთ თავიდან და მე შენებაზე ვარ, ხო როგორ გვინდა? ვარი მითხარით. არა, ბიჭო, უკეთ ეს რას მოიფიქრეს. ვარი მითხარით, რომ სიაში მოგძებნოთ. აა, უკვე სიაში ჩახსვით? დასახვრეტას სიაში ვართ უკვე? რა დასახვრეტას? მოგენეთ გელას და გადასდეთ ეგარი, ამბავი, მიდი. აი, ბიულეტენი ცინცაძე ვარ. თქვენი ცინცაძე. დაიღოთ კონვერტი და შევძანეთ კაბინაში. ჰა. შევძანდით კაბინაში და შემოხაზეთ. ეს ბიულეტენია? ინებეთ ბიულეტენი. აა, ბიულეტენი ბარგალივით მომაზოდა თითქოს. შევძანდით კაბინაში? ბატონო? კაბინაში შევძანდით? კაბინაში რა მინდა გაზი უნდა გაუშვა და ეგ გუდავთ თუ რა ხდება ეგავი. გასნიშნავს კაბინაში შეგავ შევძანდით რა რა. იცი რა კაბინაში უნდა შევძანდეთ რა შემოხაზოთ პარტია რომელიც გინდა. ა კაბინაში ხდება? ეს არაფერი არჩევა დემოკრატიის? შევძანდით. ეს ფარდები რა ხდება ეს თეატრალურად ხდები თუ რა ხდება დღეს? გამიგეთ ეს აქ. ვაი მე როდის ჩამთავრდება ეს არჩევნები რომ ამოვისუნთ ხოსი რა. ხალხი როდის ამოვისუნთებს იმაზე ეზრუნება ხო? ვარჩელებში დღეს. რამდენი პასტები იყო და სად წაიღეს ეს პასტები? სად არის? რა წაიღეს? პასტები იგი არა. ანაბრები სად წაიღეთ 92-ში? ანაბრები, ხალხო გასწაცეთ და სახლები რო აიშენეთ. პასტებში ვის? უგაცრავად ეს. ეს ახლოწერია ეს ისა რა, ერთიან ნაციონალურ მოძრაობა მეტი სარგებელი ხავს ხუთინობი რა არის ეს? პარტია. ეს ნაციონალური ამბავია? და დაწერილს აბავი, აა არის ჩორევე წერილი. აი, ჩაისვეს თავი სიაში უკვე. შემოხაზეთ რა თქმა უნდა, მაგას ლაპარაკი. აი მე. აა. აი მე. და ყუთში უნდა ჩააგდოთ ახლა. სტალინი ამოაღენა, სტალინი. და ყუთში ჩააგდეთ. ნახო ერთი რა. მე რე არ თქვა, კაცო, ჩვენ არ ჩაგვივრიაში რა დოგრიდიო. ეს ნუ დიეს tira მაინტერესებს ახლა. რასაკეთებს? ის არის დაღუპული, არ შეიძლება ამის გახსნა. ცოტა ხანში თქვენს ნახავთ, აქ ჩაგდებულს და ჩაძაღლებულს და გაგმევლებს ნახავთ სათითაოდ ყველას და მე რომ ნახოთ რა. ჩააგდეთ რა და ნერვებს ნუ მომიჩი. ჩააგდეთ, მაგრამ თქვენ ნახავთ, გაშოთ. ადი გაწერი და ჩაძაღლებულს და მოდი. ჩააგდეთ ადი აქედან. ჩააგდეთ. მოგეშალათ ნერვები ხო? აბა რა იქნება? მოგეშალათ ნერვები. მოგეშალა ხო? აა კარგი, ძალიან კარგი. ჯერ სადახარ. რომელი უბანია ეს? 62. 62 გავამწარე, მე18 გავამწარე. მე17-ის რკინის ნერვები აქვს, მე15-ის შუა და ეს. არჩევნები, არჩევნები, ბუდამაზიანი. გენაცოლეთ, მომძანდით ხალბატონო. შემოგძანდით. გვარი გითხარით? გვარი არა, მე ერთი წუთით კულტურულად რო იყოს ბიულეტენში. აი, მასაკეთ. მასაკეთ. რაღაცა უთხარი. რა უთხრა ეხლა? და ასე რა გდები ახალგაზრდა კაცი? რა? ნორმალურად. აა, და ნორმალურად.
ხაზე მოხსენ და რასაკეთე? აბა რავალი არ ჩვენები. რავალი სიტყვა სიხარული. რავალი არა ის. ვერ მასვიზლოა ის შეოლადეთ ჩემი ლიბიოშკა. აიღეს ბიულეტენი და ერთი 10 წელს ავიღებ. მიჯერო! შემოხაზული იქნება. რა იქნება? ხაზე შემოხაზული კომენტი არა. ჩემები არ იცი. შენები არა ისინი. აი ერთი აიღეთ და შევძებდით. ეს კონვერტი აიღე და შემოხაზე და ჩააგდე იქ. იქნება ფიქსირო ჩემ პოლიტიკური ნება. დიახ. მიბრძანდეთ. რომელ კაბინკაში ჯობია? რას მირჩეთ თქვენ? ორივე ერთნაირია სადაც. საითაც ამ მარჯვენ ახლოსაო. ერთი უნდა შემოხაზოთ? ერთია. ოპა! ესე იგი, პოლიტიკური ნება დავაფიქსირე, ჩემი და არჩევანი გავაკეთე და გამოვიდე? გამომზადე. საშიშრავა ხორმე მუქრება. არაფერი, გამომზადე. ანუ შეიძლება, ხო გამოსვლა, ჩაუნები. რამე ზეწოლა თუ იქნება მიაქავარ, ვაკონტროლებ ყველაფერს. უხარის ხო ნაწერი. ეს გამოდო. უნდა ჩააგდოთ ხუთი. ჩავაგდოთ. ჯერ გაუწიე ვიდეო. გაწიე ფურცელი. მოშორდი არაფერ მოიძიო, მაინც. ჩააგდეთ, ჩააგდეთ. Stop. დააფიქსირეთ უკვე კარგით. სავსეა ეს ყუთი გეუბნებით. არ ჩანდით შემი რო. როგორ არის სავსე? ეს რასაკეთებს? უფ! ხლა რასაკეთებს თქვენ? რასაკეთებს? რასაკეთებს? არა, ისა გასა გამოსაცდო. აბა, ხლა არის გამოსა. აი ამ. ადი ახლა გერ. აი ამ. აი ხლა გამიჭი. ეხლა გამიჭი. ადი. ადი იქით. გამოსაცდო, გამოსაცდო. გამოსაცდო. არა, მომეც. გადი გა. გადი. გადი. აჰა, ეს აუგდა გარეთ. აჰა. გიჟი. ყველაფერს აკონტროლე. ო, მაგრა. კი, როგორ არა. არ ჩავაგდო თუ იქ ჩავაგდო? ჩააგდე შენ და დავთან ჯგაცო. აი, შევდები ყველა ისე. ბოშო წაუბრალე ხალხი ჩემს. ავად გოგირაც არა თვალობა და სიგეთე და სიგარულა. და აი ჩვენ ახლა ვიმყოფებით 62 საარჩევნო უბანზე და ჩვენ გავესაუბრებით დამკვირვებელს გოგა ონიშენკოს. გოგა, რა ხდება არჩევნებზე? მიმდინარეობს თუ არა დემოკრატია? რა ხდება? ვაკვირდები, მე ვაკვირდები, არანაირი ინციდენტს არ ქონი ადგილი. მე უყურებ ყველაფერს და არანაირი ძალადობა და გაყალბება არ ყოფილა. ანუ არანაირი დარღვევა არ მოხდა. შეგიძლიათ ნახოთ თქვენს არაფერი გაყალბება და მსგავსი არანაირი არ შემინიშნია? მე ვაკვირდები 100%. ეს იქნება ყველაზე სამართლიანი არჩევნები. ანუ ზედმეტი ბიულეტინ ბიულეტენები არაფერი თქვენ შეგიძლიათ გადაიღოთ, ნახოთ, არაფერი აი ესეთი არ ხდება. მე როგორც ხედავთ, ყველაფერი კარგად არის. მეტედა! ხელი გამიშეშთა ხალხო მიშველე! გამიშთა ხელი! ვაიმე, მარცხენა ხელზე ინფექცია გადადის! მიშველე! გამიშველე! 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 მარცხენა ინფექცია გადადის! ბავშვი სამიუტარო სახში ხუთიანი ხო შემეხა? ხუთიანი შემოხა. მე და წარმოვიდგინე 50 შემოახაზინე 50 ადამიანის გადარჩენა საიდან? ხა, ეხლა ხარ? მომეშვა ცოტა. ცოტა მომეშვა. ცოტა მომეშვა. გადარჩენილი ხარ? მეუნები გადარჩენილი ხარ? ჯო, რამში ახაზინე? ცოტა კალცი რო დამძგაფა და სულე. ხალი, ხალი ეხლა მოგიკა. და ჯუჯელი რაღაცა არა გაქვს მე არა არი ვიდა არაფერი რა უხა მოვალე ხალი ხალი ჩამასხავდა მოგიტან რაში ჩაიქი თუნდა იყავი ეხლა რაში ჩაიქი თუნდა აი როგორ